ხო? მაჩვენეთ ქალბატონო. ხო, ვერენესტრი კი არა, ვაგოსტაბილი წერია. ერთი ფირფიტა. უი, ისე წერენ ეს ექიმები, ვერ გაარჩევ ადამიანი, ხო? კი ვერა ვკითხულობ. ეგრეა, ეგრე, ხო. მეც ერთხელ ამერია მაგათი დაწერილი და რაღაცა დიარეის წამალი მიყიდია ბოდიშით და ტუალეტიდან ვერ გამოვიყვანე, ბავშვი ორი დღე დაღამე. 27 და 80 არის ქალბატონო თქვენი ფასდაკლებით. დიახ. აინებეთ. ჯანმრთელობას გისურვებთ. კარგად. თუმცა რაღა ჯანმრთელობა ესეთი წამლები წაიღო. გისმენთ თქვენ. გამარჯობა, მეც ისე ლომად მინდა წამლები სახლის მარაგისთვის. ხო, ესე იგი, ნახშირი მინდა სამი ცალი. ხო. და კიდე რა მინდოდა? მეხსიერების წამლები აქეთ არის ქალბატონო. არა, არა, გამახსენდა, კარტოპრილი მინდა, ოღონდ ორასიანი იყოს ეგ ერთი ფირფიტა და კეტანოლი მინდა კიდევ. ვაიმე, ჩვენს ქსელში კეტანოლი არ არის, გვაქვს შემცვლელები ერთი წუთით, ხო, კეტანოვი, ზეტანოლი და პედაგოვი. რა ვიცი ეხლა, კაი არ ვითომ ეს შემცვლელი. მოდი ეგ არ გვინდა, ერთი ცალი იოდი მომეცით და ერთი ცალი ფიზიოლოგიური. აქციების პერიოდში ნაყიდი, ეხლა გამომელია გუშინ. ხო. სულ ესაა? კი ბატონო, ბარათი გავატაროთ თქვენი თუ შეიძლება. ესე იგი 11 და 70 გამოდის 12 და 25-ის ნაცვლად. გამოგიტანთ ეხლავე. კი ბატონო. მაგარ ფასდაკლებაში მოვყევი რა. რა შამპუნი, ვასტანაბლი. ვაიმე, უკაცრავად ერთი ცალი ნოლგრიპიც მინდა კიდე კაი რომ გამახსენდა. ვაიმე, ჩვენს ქსელში კი არ არის ნოლგრიპი, შემცვლელი გვაქვს. ტოლტრიპი და ვოლსტრიტი. ვოლსტრიპი. რა ვიცი, იყოს ეგ მეორე ტოლტრიპი. ხო, ანასტასია?